ქართული ოცნების ახალგაზრდული მოძრაობის წევრები ოპოზიციონერ შემომწირველთან მიმართ განხორციელებულ უკანონო მოქმედებებს აპროტესტებენ. ახალგაზრდული მოძრაობის წევრებმა აუდიტის სამსახურის შენობასთან თეატრალიზებული აქცია გამართეს. ისინი მიიჩნევენ, რომ საქართველოში კანონს ყველაზე ხშირად კონტროლის პალატა არღვევს და თავისუფალ პოლიტიკურ შეხედულებებს ხედავს. ჩვენთვლით, რომ სიტყვის თავისუფლება, რომელიც ილახება დღესდღეობით საქართველოში და იზღუდება, აი ამით ამტკიცებენ ეს ადამიანები. ცდილობენ, რომ ყველა ეს ადამიანი, რომელსაც განსხვავებული აზრი აქვს და რომელიც ცდილობს ქართულ ოცნებას დაეხმაროს, ყველანაირად ცდილობენ, რომ შეზღუდონ და გამოასახლოს სახლიდან. ამოქმედებული არის სწრაფი მართლმსაჯულების სისტემა, სადაც ამ ადამიანებს უკლეს ვადაში ისე გამოვთ განაჩენები, ვერც ამტკიცებენ, თუ საიდან მოიძიეს ეს თანხა და ყველაზე ცუდი რაც არის. ეს არის რომ ახსრულებას გადაეცა ეს საქმე ძალიან მალე. ამ ადამიანებმა თვალის დახამხამებაც კი ვერ მოასწრეს, ისე მალე უწევთ რომ სახლი დატოვონ და გამოასახონ, რაც ახასიათებს საერთოდ ვინის ძალადობრივ დატოვებას და გამოსახლებას, ის ნივთები მოვიტანეთ და მოუტანეთ. ქალბატონი მოგელაძე.